მსოფლიო ჩემპიონატი ახლოვდება. ხო და გავაკეთოთ გუნდების თერთმეტეულები. მაშ ასე პირველი და ჩემი ფავორიტი თერთმეტეული გერმანიის ნაკრების თერთმეტეულია. ვფიქრობ, რომ თუ გერმანიის ნაკრების მეკარე გერმანული დოგი იქნებოდა, ალბათ ყველაზე მაღალი სეივის მაჩვენებელი ექნებოდა ამ ძაღლს. დაცვაში მგონია საუკეთესო ვარიანტი გერმანული ნაგაზის და როტვეილერის, ანუ ძალიან დიდი ჭკუის და ძალიან დიდი ძალის ტანდემი. განაპირა მცველებად ბოქსიორი და დობერმანი მგონია საუკეთესო არჩევანი, იმიტომ რომ ეს ძაღლები არასდროს დაიღლებიან წინ და უკან სირბილით. ხო და ნახევარდაცვას რაც შეეხება, ლეუნბერგერი, დობერმანი და ვეიმარანერი. მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ ანგარიშგასაწევი ნახევარდაცვაა. გერმანიის ნაკრების მთავარი ძალა იცი რა იქნებოდა? მისი შეტევა. ხო და გერმანიის ნაკრების შეტევაში იქნებოდნენ ყველაზე აგრესიული იაქტერიერი, მინიატურული პინჩერი და მოკლე ბეწვიანი გერმანული პოინტერი. ხო და დამიწერეთ რას ფიქრობთ? თქვენ სად რომელ ჯიშს ათამაშებდით და რომელი ნაკრების ნახვა გინდათ შემდეგში? და ხო კინაღამ დამავიწყდა, მწვრთნელი იქნებოდა.